Gera tsarits nokchem flow startakh chen yetavsh chem line bi getqiro vari gop me bro radgan tu gadakheda unda khavro trekebis umetesoba aris kholme dope tu ki akhal skolas arerchi da chemis menelebis aipoben low rogor tu kwe githari maksakutari samqaro saidana chem zlia qela gauqaro da vitoeb kholot hello one khals romasas tavisi kheloba uqvarts radganoba chen sheatqve ro jans emateba khalkhi romelis temas wer khodaus da saerto du kanxevs mas nu gamtsem khmas tu artli ro isev chemi da sheni brali ari ro მომართლებს მსგავს რადგან ყავს კოლეგა რომელიც წაგიყვანს ვერსებით ზღაპრებში ყავს კოლეგა რომელსაც ვერ ედრება ვერც ერთი საქმეში ყავს კოლეგა რომელსაც აკფლოუ როგორც ვერთ ფრენდი ჰაერში ყავს კოლეგა რომელიც ხუთ სასწაულ ტრეკს შექმნის ღამეში კოლეგა რომელიც კლავს ბიტებს ფურცლის დაკავნის შეხების გარეშე ყავს კოლეგები მას კი ყავს კოლეგა რომელიც ბევრ შეცვლის ამ წლებში მაგრამ ქვეყანაში ყველაზე ცნობილი რეპერი არის ტიპი რომელიც ართუ ვერ შედის კაფეში ვაკეთებ ჩემ საქმეს ჩემი ენერგია მთებს გაწევს ესა უანგაროსი ყვარული მიკროფონ თავათენებ ღამეს იწუნებენ ახალი სკოლის მელოდიებს მე მაინც და სანამ არ მივიღებ ისთვისაც მოვედიარ წავა ისევ ჯუდა დვაკეთებ ჩემ საქმეს ჩემი ენერგია მთებს გაწევს ესა უანგაროსი ყვარული მიკროფონ თავათენებ ღამეს მიწუნებენ ფლოუს დაავდოდუნს მე მაინც და სანამ არ მივიღებ ისთვისაც მოვედიარ წავა ხობა ჰიპ-ჰოპსაც ყავს ღმერთი რომელმაც აგვირია ენები და ვეღარ ვაშენებთ გოდოლს რომ დავიპყროთ სიმაღლეები რადგან თითქოს დავაკეთებთ ერთ საქმეს გვინდა ჟანრს შეუმატოთ მსმენელი თუმცა სხვადასხვა მხარეს ეკაჩება მას ჩვენი კრეატიული ხელები ესაა ჩემი პატარა დაკვირვება და ის ყოველთვის მაკვირვებდა ქართული როკ ჯგუფის კონცერტზე აღმოჩნდი და სცენას წინ ორასი კაცი ედგაბევრად მეტი ვიდრე ჩვენებურ ივენთებზე ანუ ივენთებზე სადაც ბასი ფეთქავს და თუ ფიქრობ რომ უბრალოდ დიაფი იყო გეტყურო ბილეთს ორ ციფრიანი ფასიცზე დაქვს მაშინასები თუ ფიქრობ რომ უბრალოდ ჩვენი ჟანრი არ აგიჟებს ხალხს რადგან მაქვს არგუმენტი რომელიც ამეც გზაში ვეკლავს სადაც ვთვლიან რომ ქართველი რომელიც მოსკოვში მღერის მოღალატეა მიაგე და ბლეკსტარი ავსებენ ნაით ოფის ხო და ასე ანუ მოთხოვნა ახარისხიან პროდუქტზე და ხარისხიანი პროდუქტიც აქვთ ბიჯებს პრობლემა ის არ რომ პროდუქტი ფართო მასებამდე თავისით ვერ დგავს ნაბიჯებს და იმის მაგრად რომ ხელს აუკრათ ერთმანეთ საქმეზე პირიქით ხელს ვკრავთ და საბოლოო ჯამში ვიმკითხავს და სწეს საუთ ღმერთო დაგვიბრუნა ერთი ეს და ჯუდა დვაკეთებ ჩემ საქმეს ჩემი ენერგია მთებს გაწევს ესა უანგაროსი ყვარული მიკროფონ თავათენებ ღამეს იწუნებენ ახალი სკოლის მელოდიებს მე მაინც და სანამ არ მივიღებ ისთვისაც მოვედიარ წავა ისევ ჯუდა დვაკეთებ ჩემ საქმეს ჩემი ენერგია მთებს გაწევს ესა უანგაროსი ყვარული მიკროფონ თავათენებ ღამეს მიწუნებენ ფლოუს დაავდოდუნს მე მაინც და სანამ არ მივიღებ ისთვისაც მოვედიარ წავა შოუ ბიზნეს აქვს დიდი პოტენციალი თუ კი აწია ერთი ადგილი მაგრამ ჯამრთელობა არ უწყობს ხელს აკლიათ ცე ვიტამინი რომელიც საკმაოდ ბევრია ციტრუსებში და მე კი განვიცდი მთავრობა ლიმონებს ხარჯავს უცხოელ არტისტებს და ჩვენთვის ენანება ქერქი 1 გრამიც კი